მარკეტინგში მდებარე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი იაკობ უშიკიშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი. დილომშვიდობის მამაო, მამაო, დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ავტოკეფალიაზე და ჩვენს ადგილზე, ჩვენი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქლო ეკლესიის ადგილი დიპტიხში, სოფლიო დიპტიხში. მოდი თავიდან დავიწყოთ, როდის მიიღო საქართველო პირველად ავტოკეფალია, როგორ მოხდა ეს და მოგმერე შემდგომ მოყვეთ უკვე მოვლენების განვითარებას. ავტოკეფალია მეფე წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალს უკავშირდება, მაგრამ იქამდე ალბათ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ავტოკეფალია ჩვენ მივიღეთ ანტიოქიის ეკლესიისგან და რატომ აინც დაგვანც ანტიოქიის ეკლესიისგან. იმიტომ რომ როდესაც ხდება საქართველოს მოქცევა მეფე წმინდისა ნინოს დროს და მეფე მირიანის დროს, იგზავნება ელჩობა კონსტანტინოპოლში და კონსტანტინოპოლის პატრიარქი სთხოვს ანტიოქიის ეკლესიის მეთაურს, რომ ის ჩავიდეს, გაგზავნოს თავის წარმომადგენელს, მოაქციოს ეს ქვეყანა და ანუნათელის წეს მას. და რატომ აინც და მაინც ანტიოქია? იმიტომ რომ იმ პერიოდში ანტიოქიის ეკლესია იყო ძლიერი ეკლესია. იმპერიაში იყო სამი დიდი ეკლესია, ეს იყო რომის, ალექსანდრისა და ანტიოქიის. კონსტანტინოპოლის ეკლესია ფაქტიურად არ არსებობდა. უკვე მეორე საუკუნეში იკავის ის მეორე ადგილს და ჯერ ის მეორე საუკუნეში არა, მეორე მსოფლიო კრებაზე იკავებს აი ამ ადგილს, მეორე ადგილს რომის ეკლესიის მერე, რომი არ არის წასული მართლმადიდებელია ისევ. და ამ პერიოდში იმიტომ არის, რომ ესე იგი აზიის ქვეყნები და ჩრდილოეთის ქვეყნები უკავშირდება ანტიოქიას. ნუ შემდგომ უკვე გადის 170 წელიწადი, მეფე ვახტანგი ხდება საქართველოს მეფე და ის მოისურვებს, რომ მოხდეს ავტოკეფალური გახდეს ჩვენი ეკლესია. იქამდე ანტიოქია აგზავნიდა თავის წარმომადგენლებს. რატომ ხდება აი რამ განაპირობა, რომ ავტოკეფალია მოითხოვეთ? საიდან მოდის ეს სურვილი? უპირველესად იმიტომ, რომ ამ პერიოდში უკვე მონიფიზიტობა იწყება, სპარსეთში უკვე გამეფებული არის მონიფიზიტობის წვალებისაკენ მიდრეკილი საკათალიკოსოები, ასევე სომხეთი მის გავლენის ქვეშა, საქართველო მის გავლენის ქვეშა და სპარსეთი ცდილობს როგორმე ბიზანტიას ჩამოგვაშოროს და დიდი გავლენები აქვს. და აი ამ დროს ეპისკოპოსებსო ერისთავრობასაც კი უბოძებს ირანი და დიდი პრობლემები ექმნება სახელმწიფოებრიობას. ასევე არის მნიშვნელოვანი, რომ მეფე ვახტანგს უნდა, რომ ბერძნული ეკლესიის გავლენისგან გაართავისუფლოს საქართველოს ეკლესია. და მესამე რაც არის ესეთი მნიშვნელოვანი და ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას, როდესაც წასულია მეფე საბრძოლველად ბიზანტიასთან, ირანის გავლენით ის უნდოდა თუ არ უნდოდა დაპირისპირებოდა ბიზანტიის იმპერიას, აი ამ დროს ხდება ხილვა, როდესაც მას ეუწყება, რომ საქართველოში უნდა დაადგინოს პეტრე და სამოელი. ეს არის დიდი ხილვა, ამის მოყოლას შორს წაგვიყვანს ახლა. და ამ ხილვის დროს გრიგოლ ღვთისმეტყველი გამოეცხადება მეფე ვახტანგს და ის მიაწვდის გვირგვინს, რომელსაც დაადგავს პეტრეს და პირველს კათალიკოსს, წმინდანად შერაცხულს უკვე საქართველოში და შემდეგ უკვე პეტრე აკურთხებს სამოელს კათალიკოსად. და აი ამ პერიოდში, ესე იგი, ისევ ბიზანტიას მიმართავს მეფე ვახტანგი. ბიზანტია უკვე მოძლიერებულია, დაარსებულია, უკვე ძლიერია და ეუნება სთხოვს, რომ გამოგზავნოს პეტრე კათალიკოსად და სამოელი და 12 კიდე სხვა ეპისკოპოსი. და რადგან ჩვენ მოქცეული ვიყავით, მოქცეულია რა უფრო სწორად, ნათელი ვიყეთ ანტიოქიის პატრიარქის მიერ, იგზავნება უკვე კონსტანტინოპოლი, გაგზავნის ანტიოქიაში და ეუნება შენი ქვეყანა, შენი გავლენის ქვეშ არის, ჩვენ ეს ვერ მოახერხეთ იმის გამო, რომ ქონდა სპარსეთთან ომი და რახან შენი ქვეყანა, შენვე უკურთხე მას პეტრე, სამოელი და სხვა 12 ეპისკოპოსი. და აი ამ დროს ხდება, რომ აკურთხებენ, წარმოგზავნიან და არსდება უკვე პირველი საკათალიკოსო ქართლში და პირველი პატრიარქი კათალიკოსი ყავს უკვე პეტრე და შემდგომ სამოელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდგომ უკვე აი ეს არის ძალიან საინტერესო, რომ იუსტინე დიდის დროს მოთხოვნა ხდება ფარსმან მეფის მიერ და საქართველოში უკვე აღარ იგზავნებიან ბერძენი ეპისკოპოსები, ბერძენი კათალიკოსები და პირველი ქართველი კათალიკოსი არის უკვე საბა პირველი. აი აქედან ესეთი მოკლედ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ როგორ მოხდა მოპოვება. ეს იყო
უპირველესად ღვთის ნიშანი, გამოცხადება მეფისა ვახტანგზე და ასევე იყო დიდი სურვილი მეფე ვახტანგის, რომ საქართველო ყოფილიყო ავტოკეფალური რეპრესია. რა ადგილი გვეკავა დიპტიხში და შემდგომ როდის მოხდა უკვე დაკარგვა ადგილი და ავტოკეფალია? დიპტიხი არის ჯერ რა არის დიპტიხი? დიპტიხი განმარტოდი ახლა სულ ესე იგი მართლმადებრო ღვთისახურების დროს ადგილობრივი ეკლესიების მეთაურების მოხსენების რიგია დიპტიხი. დიპტიხი პირველი დიპტიხები იყო ბერძნული ეკლესიის მოვლენა. ბერძნულ ეკლესიაში არსებობდა დიპტიხი, თქვენ პენტარქიის ასეთი მოვლენა არსებობდა. პენტარქია იყო ასეთი, როცა ხუთ ეპისკოპოს, ხუთ პატრიარქს, შემდეგ პატრიარქს მოიხსენიებდნენ ხოლმე და ქართული მოვლენა საერთოდ არ იყო ეს და სხვა ეკლესიებს არ უკავშირდებოდა. ეს ხუთი, ეს იყო რომის, კონსტანტინოპოლის, ალექსანდრიის, ანტიოქიის და იერუსალიმის პატრიარქები მოიხსენიებდნენ ხოლმე, მოიხსენებოდა ხოლმე დიპტიხში და ეს იყო ბერძნული ეკლესიის მოვლენა. მაგრამ შემდგომ საუკუნეებში უკვე დგება ასეთი საკითხი, რომ რიგითობა გაგრძელდეს, იმიტომ რომ სხვა ეკლესიებიც იღებენ ავტოკეფალიას. ჩვენ, როგორც ცნობილია, ვიყავით ყოველთვის მეექვსე ადგილზე ამ დიპტიხში. უკვე შემდგომ, როცა უკვე სხვა ქვეყნებისაც სავალდებულო გახდა ეს დიპტიხი. და საიდან მტკიცდება, საიდან ვიცით ეს? არის ძველ სიგელებში, გუჯარებში შემორჩენილი წარწერები პატრიარქთა და ასე ამბობენ პატრიარქები, რომ აი მაგათი ნიკოლოზი ამბობს, ნუ მაშინ ჯერ კიდევ კათალიკოსები, რომ ჩვენ ესე იგი ქრისტეს მიერ კათალიკოსები, სვეტი ცხოვრისა და სრულიად საქართველოსი წავწერთ ხუთისა პატრიარქის შემდგომ. ასევე უკვე პატრიარქობა მიღებული გვაქვს, პატრიარქობი კათალიკოსობა კიდევ სხვა ტიტული იყო და პატრიარქობა კიდევ სხვა ტიტული იყო. და ჩვენ ესევე ამბობენ რკონის შეწირულობაში ამბობს მაშინდელი პატრიარქი, რომ შემდგომად ხუთთა პატრიარქთა მეექვსე პატრიარქი წავწერ. ასევე არის კიდევ ძალიან ცნობილი ერთადერთი უცხოური წყარო, რაც აქამდე მნიშვნელოვანია შემორჩენილი, ეს არის ფერარა ფლორენციის დროს ჩვენი მდგომარეობა, როდესაც თქვენ ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა, ფერარა ფლორენციის საეკლესიო კრება, რამის სოფლიო კრებას გაუწოდეს, თუმცა არ იყო სოფლიო კრება. აი ამ დროს მოისურვეს დასავლეთისა და აღმოსავლეთის ეკლესიების შერიგება და იცით თქვენ, რომ 1438-39 წელში ჩატარდა საეკლესიო კრება და აი აქ არის მოთხრობილი, რომ ანდრია დე სანტრე კოროჩე, ეს იყო პაპის ნოტარიუსი, არქინოტარიუსი, გადმოგვცემს, თუ როგორ ისხდნენ ერთ-ერთი ფლორენციაში ერთ-ერთი კრების დროს პატრიარქები და ჩამოთვლის, რომ პირველი კარდინალის წინ იჯდა კონსტანტინოპოლის პატრიარქი იოსები, რომელიც იმ დროს არ ესწრებოდა, მაგრამ სავარძელი იდგა. შემდგომ ზის ალექსანდრიის ეკლესიის წარმოადგენი, მერე არის ანტიოქიისა, მერე იერუსალიმში და ესე წერს, რომ მეხუთე სავარძელში იჯდა ივერიის მეფის წარმომადგენელი საქართველოს მიტროპოლიტი. ანუ მაშინდელ კრებაზე ანტიოქიის პატრიარქი კი არ ესწრებოდა, ან ალექსანდრიის, მათი წარმომადგენლები ისხდნენ და მათ შორის მეხუთე ადგილას ვისხედით უკვე ჩვენ. რატო მეხუთეს? იმიტომ რომ რომი გასული იყო მართლმადიდებლობიდან, ამიტომ ჩვენ გადავიდეთ რომიდან და მეხუთე. ამ დროს რუსეთი ჯერ კიდევ არ არის ავტოკეფალი, იმიტომ რომ რუსეთი მე-15 საუკუნეში იღებს სამიტროპოლიტოს და მე-16-ში აყალიბებს უკვე საპატრიარქოს. ამიტომ ჩვენ მართლმადიდებლურ რიგში ვისხედით მეხუთე ადგილას უკვე ფერარა ფლორენციას. საზოგადოდ სანამ რომი გავიდოდა, ჩვენ ვისხედით უკვე მე-6 ადგილას. რომის გასვლის შემდეგ არ დავიწეთ გადაგურეთ მეხუთე ადგილას, მაგრამ რახან რთული ვითარება იყო და ოსმალეთი მძლავრობდა, რუსეთი დიდი ქვეყანა იყო, გაქრისტიანდა და ითხოვა, რომ ის ავტოკეფალურ ეკლესიებს შორის ის კი არა ჩამდგარიყო, ის ითხოვდა, რომ ალექსანდრიის ეკლესიის შემდგომ ყოფილიყო, მაგრამ რახან ძველის და უძველეს ტრადიცია იყო და მსოფლიო კრებების დადგენილება იყო, ეს ხუთეულის რიგი არ დაარღვიეს და ამიტომ დასვეს საქართველოს წინ იერუსალიმის შემდეგ პატრიარქის მოხსენების წესი დააწესეს. ასეთორემ ჩვენ წესი და რიგით ძველი ტრადიციით გვეკუთვნის მეხუთე ადგილი, მაგრამ ცნობილია, რომ ჩვენ ვაღიარეთ, ვცნეთ, აი კათალიკოსი ანტონ პირველი წერს
იმპერატრიცა ელისაბედს, რომ როგორც 4-ta პატრიარქთა აღიარეს, რომ მეც აღიარებს საქართველოს ეკლესია აღიარებს რუსეთის მეხუთე ადგილს. ამიტომ ჩვენ ეს ცანით შენ გაუდის იკარგება კიდევ საქართველოს ავტოკეფალია და აღგენის შემდგომ ისევ უკვე დიპტიხზე დღემდე არის ეს პრობლემა. ესე იგი შემდგომ უკვე ჩვენ იცით რუსეთთან ქონდა შეერთება მოხდა რუსეთთან და მათ გამოაცხადეს 1801 წელს რომ ანექსირებულია საქართველო, შეუერთდა საქართველოს რუსეთის იმპერიას და 1811 წელს უკვე გაუქმეს, გაიწვიეს ანტონ მეორე და გადაიყვანეს ანტონ მეორე რუსეთში და შემოყავთ უკვე გააუქმეს ავტოკეფალია, შეგუერთეს რუსეთის ეკლესიას და ჩვენ უკვე გვყავს არა უკვე კათოლიკოს პატრიარქი, არამედ ყავს უკვე ეგზარქოსი. მთელი 106 წლის განმავლობაში. შემდეგ იცით, რომ 1917 წელს ხდება აღდგენა დიდი მცდელობით, ეს არის პატრიარქისა კირიონის, იქამდე პატრიარქი არ იყო რა თქმა უნდა, ეპისკოპოსი ლეონიდეს და სხვა ქართველი წარმომადგენლების, კი მაშინდელი მარქიმანდრიტი ბიზანტიელი მაშინ წმინდა ამბროსი, დიდი მოღვაწეობით ხდება უკვე აღდგენა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიისა და დაიგზავნება წერილები, რომ აღდგა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, ადგილობრივი ეკლესიების წარმომადგენლებს აცნობეს, მაგრამ სამწუხაროდ არ მოხდა აღიარება ცნობა არ მოხდა. და შემდგომ უკვე ცნობილია, რომ 1953 წელს რუსეთის ეკლესიამ ცნობა უკვე 1990 წელს გამოვიდა ტომოსი, როდესაც პატრიარქმა დიმიტრიოსმა მართლმადიდებელ ზეიმზე გამოაცხადა, რომ ის ცნობდა ავტოკეფალია საქართველოსა, როგორც იყო ძველად და ასევე ცნობდა პატრიარქობის ინსტიტუტს. ეს იყო ჩვენის უწმინდესა და უინტერესის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის უდიდესი დასახელება. ამაზე აღნიშნული ხარ არერთხმ უწმინდესობა, ძალიან დაძაბული საუბრები იყო, მეტად უწმინდესი ითხოვდა ეღიარებინათ უძველესი ქართული ავტოკეფალია. ბევრი პრობლემა იყო აი მირონთან დაკავშირებით. მირონთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მირონი აი ესეც განმარტოთ, რატო მნიშვნელოვანი რომ მირონი ახარჩობდეს იქ იმ ქვეყანაში, რომელსაც აქვს ავტოკეფალია და არა დავშვი სხვა ეკლესიიდან ჩამოყვანა. მაშინ გადავიდეთ მირონზე, მე მეუბრუნდეთ, რატო ვართ ეხა მეცხრე ადგილზე. დიახ, დიახ, ამიტომ ეხლა აღნიშნოთ რა ხდება. რომ მირონის კურთხევა ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტია ავტოკეფალური ეკლესიებისა და ძველ დროში ასეთი წესი არსებობდა, როგორც გარდამოცემა ამბობს და არის ამაზე დიდი მსჯელობა, რომ როდიდან ქონდა ჩვენ მირონის კურთხევა. საიდან დაიწყო საქართველოში მირონის კურთხევა? იმიტომ რომ თლათ ავტოკეფალია კი მოგვენიჭა, მაგრამ მაინც დამოკიდებულები ვიყავით ჩვენ ანტიოქიის ეპისკოპოსზე, იმიტომ რომ ისინი გვიგზავნიან თავის წარმომადგენლებს. გზავნიან ბერძენ სასულიერო პირებს, რომელიც მერე ეკურთხება საქართველოში. და არის ასეთი მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე ამბობს, რომ ცნობილია შემდეგ დაწერილი ავტოკეფალიაზე მეუფის. კი, ძალიან ბევრი და ერთ-ერთი თვალსაჩინო სახელმძღვანელო შექმნა საქართველოს ეკლესიის დაკავშირების ისტორიასთან დაკავშირებით. და მეუფე ანანია ამბობს ასეთ რამეს, რომ ცნობილია ისტორიაში, რომ ალბანეთის ეკლესიას და სამხრეთის ეკლესიას ჰქონდა მირონის კურთხევა. და აქედან გამომდინარე ვარაუდებს, რომ ჩვენც ჰქონდა ამავე დროს მირონის კურთხევა, იმიტომ რომ ასეთ რამეს ამბობს, რომ ცნობილია ასეთ რამე სომხეთ კათალიკოსმა აკურთხა ჭურჭელი სასმის და მის ალბანეთსა და შემდგომ ქართულ ასე რა ქვია ეკლესიის წარმომადგენს და ეს არ მოეწონა და ეუბნება ასეთ რამეს, რომ მე უპირატესი ვარ და ჯერ მასმიესი და მერე მე. აქედან ჩანს, რომ ესე იგი ეკლესიის საქართველოს ეკლესიის მოდელთავარს და კათალიკოს დიდი მდგომარეობა ჰქონდა და ვარაუდებს, რომ აი რახან ეს ანტი იმისი რა ქვია ალბანეთის ეკლესიის ზე უფრო წინაყენეს თავისთავად, ესე იგი მირონის კურთხევის უფლება ჰქონდა. Ну შემდგომ სხვა ეწინააღმდეგებიან, მაგალითად გოილაძეს აქვს ასეთი არგუმენტი, რომ სომხეთის ეკლესია უკვე სპარსეთისკენ არის მიდრეკილი. სპარსეთის გავლენის ქვეშ არის. 391 წელს მეორე მსოფლიო კრება იყო და აღარ იღებენ იქ მონაწილეობას, პირ კიდე წინააღმდეგებიან ბიზანტიას. და უკვე 451 წელს, როცა მოხდა კრება, მეოთხე მსოფლიო კრება ქალკედონიისა, ისინი უკვე მიიდრიკენ მონოფიზიტებისკენ და ასეთი ვარაუდია, რომ ისინი თვითნებობენ და თვითონ აკურთხებენ მირონს. არის ესეთი კიდევ ვარაუდი, რომ 451 წელს მეოთხე მსოფლიო კრებაზე მოხდა
განთავისუფლება ყველა ეკლესიებისა, ვისაც როგორ სურს, ისე აკურთოს მირონი, გამოსცეს და ასეთი რამ მოხდა, რომ ესე იგი მაშინდელი ეკლესიები იღებენ უფლებას, რომ მირონი თვითონ აკურთხონ. მესამეა კიდე და ამით დავასრულებ ასეთ საკითხი, რომ აი უკვე მარტვილის კანონებში წერია, მარტვილში შემორჩენილი, რომ მეექვსე მსოფლიო კრებაზე მოხდა უკვე მოხსენება ქართული ავტოკეფალი ეკლესიის ამბობენ, რომ მათი კათალიკოსი იყო სწორ დანარჩენ პატრიარქთა და მირონი როცა უნდა მაშინ აკურთხონ. და აი სამი ვარაუდია და აქედან შეიძლება ადამიანი დასმა გამოიტანოს, რომ ან მართლაც ჩვენ გქონდა მაშინვე, სანამ ჯერ კიდევ აკურთხეთ ავტოკეფალიას მივიღებდით, ან ქალკედონიის კრება მოგვენიჭა, ან მეუკსაუკეთ. ამიტომ დაზუსტებით ამის თვალში. ეხლა რაც შეეხება დიფტოს. დღეს მდგომარეობით, ჩვენ აღდგომის მდგომარეობით, უკვე ჩვენ გადავიწეთ 19 ადგილას გოსენიებს უკვე. ეხლა რა ხდებოდა, როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ ავტოკეფალი აღდგენილა 1917 წელს, ასეთი რა მოხდა, რომ როგორც თქვი, გაიგზავნა წერილები, მაგრამ არ მოხდა აღიარება. და აი ეხლა ჩვენ წინ ვინ დგას? სერბეთის, რუმინეთისა და ბულგარეთის ეკლესიები. მათაც დაკარგული ჰქონდა და სანამ 90 წლამდე მოხდა მათი ცნობა. აქედან გამომდინარე იქნებოდა უხერხულობა. ისინი წინასწარ ცნეს უკვე. სხვადასხვა წლებში, მე-20 საუკუნის სხვადასხვა წლებში ისინი იყო წინასწარ უკვე ცნეს ავტოკეფალურ ეკლესიებს. და რახან ჩვენ 90 წელს გვაღიარეს, უნდა და თუ არიან დაგვაყენეს 19 ადგილზე. თუმცა და ჩვენ მოვითხოვთ, რომ რამაც საუბრები არის, რომ ტრადიციული ადგილი დაუბრუნდეს, რომელიც ჰქონდა. დაგვიბრუნონ და ამის შესახებ მიდის მუშაობა, არ გაჩერებულა. უწმინდეს როცა კურთხევით, ამაზე ძალიან დიდი ფიქრია, მუშაობენ, რომ ჩვენ ისო მე-6 ადგილზე გვაღიაროს სოფლიო ეკლესია. და ესე რუსეთის ეკლესია, ამერიკის ეკლესია ჩვენ ის მე-6 ადგილზე გვცნობს. დანარჩენი ეკლესიებიც უნდა შეუერთდნენ ამ ისტორიულ ჭეშმარიტებას. და რამდენად მნიშვნელოვანია ეს, მაინც აი დავუშვათ, ალბათ ჩვენ ვიცით რა თქმა უნდა ჩვენი ადგილი, შეიძლება ბერმაცის სოფლიოში, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ტრადიციული ადგილი დაუბრუნდეს და მოიხსენებოდა დიფტერშემა, გათვალისწინება, ისტორიული სამართლიანობა, ჩვენი ეკლესია ძალიან ძველი ეკლესია, ისტორიული ეკლესია და ყოველთვის იდგა იქ, სადაც იდგა მე-6 ადგილას და ეს საუკუნეების მანძილზე მოიპოვეს ჩვენმა პატრიარქებმა, ჩვენმა მეფეებმა, მათი ღვაწლის გათვალისწინებით მოხდა. ღვთისგანგებით ეუწყა მეფეს, რომ უნდა შეექმნა ავტოკეფალური ეკლესია, ანუ მოეპოვებინა ავტოკეფალია და ეს არის ღვთისნება და ეს არის ძალიან ძველი, ძალიან ძველი არის ჩვენი პატრიარქობის ინსტიტუტი. აი პატრიარქობაზე არა ვთქვით, პატრიარქობა ჩვენ ვიხსენიებთ უკვე პირველ კათალიკოს პატრიარქს მელქისედექს და ცნობილი არის იაჰია ანტიოქიელი, ამბობს ასეთი არაბი ისტორიკოსი იყო, რომ მრავალჯერ ჩავიდა მელქისედეკი კონსტანტინოპოლში და ანტიოქიაში, ასევე იერუსალიმში და ფიქრობენ, რომ აი ზუსტად აი ამ დროს, იმიტომ რომ ძალიან დიდი კავშირები ჰქონდა და ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა, ძალიან დიდ პატივს ეცემა მის სიწმინდეს, მის მოღვაწეობას და ფიქრობენ, რომ აი ამ დროს უკვე ეს ტიტულიც პატრიარქობის, რომელიც მარტო 5 ეკლესიის კუთვნილებად ითვლებოდა, დანარჩენები ვინც იყვნენ ავტოკეფალი ეწოდებოდათ კათალიკოსები, პატრიარქები ეწოდებოდა ამ 5 ეკლესიას. და აი ფიქრობენ, რომ უკვე აი აქედან იწყება პატრიარქის ტიტულის მინიჭება და მას შემდეგ უკვე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქები. აი ორი წუთი დაგვშა დაახლოებით, შეიძლება ნაკლები და ისეთ გამარტოთ მაყურებელს, გამარტოთ რაც გულისხმობს პატრიარქი, რაც გულისხმობს კათოლიკოსი და ჩვენი ეკლესიისა ტიტულის ტიტული არის კათოლიკოს პატრიარქი. კი, ესე იგი კათოლიკოს, კათოლიკე საყოველთაოს ნიშნავს და პატრიარქი მამამთავრობს. აქედან გამომდინარე, ახან ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლები კათოლიკოსებად იწოდებოდნენ საუკუნეების მანძილზე და შემდგომ უკვე მელქისედეკ კათალიკოსმა შეიერთა პატრიარქობის ტიტულის პატივი მიიღო, როგორც დანარჩენმა 5 ეკლესიამ, გაერთიანდა ჩვენ კათოლიკოს პატრიარქი. აქედან გამომდინარე, გამოდი უწმინდეს დოკუმენტარიზე. აი უწმინდეს დოკუმენტარიზე ვთქვათ, იმიტომ რომ ახლა შეიძლება თარიღობენ ამას დაბნევა, იმიტომ რომ არის დავშვებები ეკლესიის მეტავარ უწმინდეს დოკუმენტარიზე და ჩვენ ეკლესიის აქ კათოლიკოს პატრიარქი უწმინდეს დოკუმენტარიზე. ესეც შეერთები შემდგომ ხდება და ესეც განმარტოთ. მოგობოთ და ამით შეგვიძლია დავუსრულოთ. ჩვენი ესე იგი ჩვენ პატრიარქები ზოგი იწოდება უწმინდესა, ზოგი უნედარესა ტიტულებია მათი განსაკუთრების სიწმინდის გამო და ეს არ არის კონკრეტული პატრიარქის კუთვნილება, ეს არის საერთო ეკლესიის მეთაურობა. საერთო კორპუსის ტიტულია და პატივია და რახან მოხდა ესე იგი მე-11 საუკუნეში
ამ ორი ტიტულის გაერთიანება კათოლიკოსი და პატრიარქზე ჩვენ სინამდვილეში, ჩვენ ეკლესიაში, სხვაგან ესეთი პროცესი არ მომხდარ, იმიტომ რომ მათ თავიდანვე ჰქონდათ პატრიარქის ტიტული. რახან შეერთება მოხდა ამ ორი ტიტულისა, ამიტომ გადმოვიდა ავტომატურად უწმინდესისა და პატრიარქის ტიტული უნეტარესი და შეერთება მოხდა აი ამ ორი ტიტულის უწმინდესი უნეტარესი კათოლიკოს პატრიარქი. უღმესი მადლობა, მამო, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და განმარტებების ამთებს. შეგახსენებ, გვესაუბრებოდა მარკეთილში მდებარე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზ იაკობ იოშიკიშვილი.